გეთანხმებით, ამოცანა არ არის მარტივი, აქ ძალიან ბევრი კომპლექსური საკითხი იკვეთება. მთავარი ამოსავალი პრინციპი კომისიის მუშაობაში უნდა იყოს ის, რომ დადგინდეს რეალურად რატომ გაჩნდა ეს შეკითხვები და ამ შეკითხვებს აქვს თუ არა ლეგიტიმური ხასიათი და თუ კი ამ შეკითხვებს აქვს ეს შეკითხვები ლეგიტიმურია, მაშინ ვისი პასუხისგებლობა ის, რომ ამ შეკითხვებს თავის დროზე არ გაეცა პასუხი, რა გამოიკვეთება და როგორ გამოიკვეთება, ეს ფიქრობ რომ უკვე კომისიის მუშაობის პროცესში გახდება ცნობილი. პირადად თქვენ ხედავთ თუ არა ყოფილი მთავარი პროკურორის პასუხისგებლობის საკითხს?